Gamarjoba. Dighez ot Shabbatia da Prime Show imedis etatsia. Dighez განსხვავებული გადაცემა გელოდებათ. Ეს კი ჩვენი ახალი წამყვანები, ჰალილ, იბრაჰიმ ჯეიჰანი და ნანუკა სტამბოლიშვილი გახლავთ. სხვა შორის ნამდვილად ძალიან დაამშვენებდა ჩვენ გადაცემას. Თქვენი ხშირი სტუმრობა. Დღეს არ ყავს სტუდიაში, გარე სტუდიაში, ასეთ ულამაზეს ადგილას, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ირაკლი და ნინა, თუმცა რაოდენობაში როგორც ხედავთ, არ მოვიკოჭლებთ. დღეს განსხვავებული გადაცემა, როგორც ნანუკამ თქვა, და რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. Ჩვენ ვიმყოფებით ბელექსში და სტამბოლიდან სპეციალურად ჩამოვიდნენ ჩვენი გადაცემის ჩასწერად ნანუკა და ჰალილი. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ, რომ მოგვიწვიეთ, დაგვაფასეთ. გახარებულები ვართ და ძალიან კმაყოფილები ვართ. არჩეულებრივი ადგილია და იმედია, რომ ამადგეს კიდევ ერთხელ ესტუმრებით ყველანი ერთად. Ჩვენ ძალიან ბევრჯერ ყოფილვართ კაპიტან პლუსთან ერთად, ბევრი გვიმოგზაურია, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ასეთი გარემო, ასეთი სერვისი, ასეთი მაღალი დონის სასტუმრო ჯერ ნამდვილად არ შეგხვედრია და კიდევ ერთხელ კაპიტან პლუს დიდი მადლობა, რომ ყოველთვის ესეთ მაღალი დონის და საუკეთესო სერვისებს ფავაზობს. ნამდვილად ასია იმდენად ისეთი მაგარი გარემოა, რომ მოდით ცოდვა გამხელილიშობს და თქვათ, რომ ისე ვართ ველად გაჭრილი ამ ტერიტორიაზე, რომ პროდიუსერები გვეძებენ, რომ გადაღებისთვის შეგვკრიბონ. Და შეგვკრიბეს, როგორც იქნა. ნამდვილად გამორჩეული გადაცემა ელოდება ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მინდა გიაჩოს გადაუხადა და კაპიტან პლუს და არაჩვეულებრივ სასტუმროს კალინამ ბელექს, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ჩამოვალთ არა ერთხელ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ეხა მთავარი, რა გვიყვარს ჩვენ ყველას, ჩვენ აქ მყოფებს და რა თქმა უნდა ყველა ადამიანს, ჩვენს მაყურებელს, ამით ადამიანები მე მგონი არ განსხვავდებიან. ყველას გვიყვარს დასვენება და ამის რა თქმა უნდა დიდი დეფიციტი გვაქვს. მე კარგად ვიცი, იმიტომ რომ საკუთარი თვალით მაგ ნანახი ანრი ნანუკას და ჰალილის მუშაობის რიტმი, მათი ყოველდღიურობა და ერთი შეხედვით, როდესაც ამას უყურებს მაყურებელი, ეს შიგნიდან ესე კარგად არჩანს, თუ რამდენად ბევრ საათს ატარებენ ისინი გადასაღებ მოედანზე და ზოგადად რამდენიმე შრომა ხანდახან სიცივეში, ქარში, წვიმაში, ხოლში. მოდი პირველ კითხვა ზუსტად ამას დაგისვალთ, რამდენად ხშირია თქვენს ყოველდღიურობაში იმის ფუფუნება, რომ ქონდეთ დასვენების დღეები? ამის ფუფუნება არის უიშვიათესი, ხა იმიტომ ვართ ესეთი ბედნიერები, რომ რაღაცნაირად გამოგვივიდა და ჩამოვედით აქ, იმიტომ რომ ყოველდღე სამუშაო პროცესში ვართ. ერთი დღე გვაქვს კვირაში მხოლოდ დასვენება და დანარჩენი დღეები დილიდან საღამომდე ვართ გადასაღებ მოედანზე. ერთი დღეც მოგიტაცეთ ჩვენ. მადლობა. მაგრამ იმედია რომ დაისვენეთ ცოტა მაინც. კი, ძალიან მაყოფილები ვართ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ამისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ დადებითი ენერგიით ახსავსეთ, ძალიან მეგობრულები და კარგი გუნდი ხართ. აქ მოსვლა და თქვენი გაცნობა ჩემთვის მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულოა. მოკლე ხანში მე და ნანა კარგი მეგობრები გავხდით და რა თქმა უნდა ეს მისი ადამიანობისა და სითბოს დამსახურებაა. მიხარია, რომ ამ თვისებების მატარებლები თქვენც ხართ. დიახ, ძალიან გადატვირთული გრაფიკი გვაქვს. ჩვენც გვინდა დასვენება, ენერგიის აღდგენა, მაგრამ უკვე 8 თვეა გაუჩერებლად გვიწევს მუშაობა. შესაბამისად, დასვენება ზაფხულში მხოლოდ 2 კვირით გამოგვდის. სიმართლე გითხრათ, თქვენი კეთილი შურით მშურს და მეც მინდა თქვენსავით ვიმოგზაურო. ჰალილ, საინტერესოა, როგორ მიხვედი სახიობობამდე? რამდენადაც ვიცი, მოდელობით იყავი დაკავებული, ასევე ხარ მომღერალი და მუსიკას წერს. მუსიკას წერს.
ავტორი. ანუ კოლეგაა ჩემი ფაქტობრივად. ოინჯლუქეთ კიჩუკი სახიობობა და ამ სფეროში ყოფნა ბავშვობიდან მინდოდა. მოდელობა რეალურად ჩემთვის სასურველი სამსახიობო დონის მიღწევისთვის გარდამავალი ეტაპი იყო. მე პერფექციონისტი ვარ და თუ რამეს ვაკეთებ, ვცდილობ სრულყოფილად გავაკეთო. მოდელობასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ თურქეთში სამოდელო კონკურსები იმართება, რომლებშიც მიღებული მაქვს მონაწილეობა და მიღწევებიც მაქვს ამ სფეროში. შემდეგ გავაგრძელე სწავლა. ფილმებში ან ყოველდღიურ სერიალებში მცირე მასშტაბის როლებიც მქონდა. მუსიკა კი ჩემს ცხოვრებაში ყოველთვის იყო. ტექსტისა და მუსიკის წერა ჩემში ყოველთვის იყო, თუმცა ეს ცოტა გვიან აღმოვაჩინე. არასდროს მქონია იმის ამბიცია, რომ მომღერალი გამხდარიყავი. მაგრამ მქონდა მცდელობები. ხმის ჩამწერი სტუდიებიდან ვიღებდი შემოთავაზებებს. მეუბნებოდნენ, რომ ამ სფეროთი უფრო უნდა დავინტერესებულიყავი, ჩემი შესაძლებლობიდან გამომდინარე. ნანუკა და ჰალილ ორივესთან მექნება შეკითხვა. ეს თქვენთვის ორივესთვის პირველი, ასე ვთქვათ, მთავარი როლია და ესეთი პირველი დიდი გამოწვევა, რასაც დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი სტრესი, სირთულე ახლავს. ამავდროულად მე ხო ეს დღე ხედავ რამდენად დიდი დაინტერესება ორივეზე სოციალურ ქსელში. ყველა დეტალს ჩასაფრებულები არიან თქვენზე. ხშირად არასწორი ინფორმაციაც კი ვრცელდება, ნანუკა. და როგორ უმკლავდებით და რანაირად ახერხებთ, რომ ესე მარტივად შეხედოთ ამ ყველაფერს? ესე მარტივად ვერ ვუყურებთ სამწუხაროდ, მაგრამ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს გულშემატკივრებს და არა მხოლოდ მათ. მადლობა ჰალილს, მინდა გადავუხადო ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობს სიფრთხილით მოეკიდოს ყველაფერს, იცის რომ დაოჯახებული ვარ. ამ თემას ძალიან სიფრთხილით ეკიდება. უნდა რომ სწორად გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა. და სამწუხაროდ არასწორი ინფორმაციებს არ ვრცელებენ, როგორც ხდება ხოლმე. ვერ წარმოუდგენიათ, რომ როგორც პარტნიორები ვიყოთ ძალიან ახლო და კარგი მეგობრები. აი ძალიან ხო ხედა, ძალიან მაკვირვებს ეს ფაქტი მე პირადად, იმიტომ რომ ისეთი მოულოდნელი იყო, ისეთი თავიდანვე რაღაც არასტორი ინფორმაციები გავრცელდა, რომ ძალიან გაკვირვებული ვიყავი, არც კი ვიცოდი რა უნდა მეთქვა ამ თემასთან დაკავშირებით. ისე საინტერესოა, შენ თვითონ ამდენად ინერვიული ამაზე, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა პირად სივრცეს გირღვევენ, ხო, ანუ ესეთი მასშტაბური თქვათ რაღაცა სოციალური დაინტერესება ალბათ ნუ საქართველოში არ ყოფილა, ხო, როგორც აქ. აი რამდენად მარტივად მიიღე ეს ყველაფერი და შეთქვით შენმა ოჯახმა? მარტივად საერთოდ არ მიმიღია ნინი, თავიდან ისე ვინერვიულე და ისე განვიცადე, რომ ვერც კი გადმოვცემ, მაგრამ ხო იცი, ყველაფერი ისე პერიოდულად ეჩვევი ყველაფერს პერიოდულად და ამაში ჰალილი დამეხმარა, იმიტომ რომ ყოველთვის მიხსნიდა, რომ ესე ხდება და დამშვიდი და დაწყნარდი და მოგვარდება და ნუ მართლა ყოველთვის გვერდით მიდგას, როგორც ესეთ კარგ პერიოდში, ესევე ცუდ პერიოდში. ძალიან იღბლიანი ვარ, რომ ესეთი პარტნიორი მყავს გვერდით. ამჟამად მიმდინარე პროექტი, სადაც ნანა მოგვიანებით ჩაერთო, ჩემს სამსახიობო კარიერაში წინსვლისთვის საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. შენი საქმე უნდა გიყვარდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა შეისის ხორცო ის პერსონაჟი, ვის როლსაც ასრულებ. შენიცი რომ ის არის პერსონაჟი და გააჩნია სულ სხვა სამყარო. მაყურებლის მხრიდან ზოგჯერ ეს რეალობა ასე მიიღება. ეს იმის მაჩვენებელია, რომ შენ საქმეს კარგად ასრულებ. როგორც ჩემს, ასევე მის ცხოვრებაში არის პრობლემები, კარგი ან ცუდი პერიოდები. თუმცა გადასაღებ მოედანზე შესვლისას ყველა ერთიანდება და მხოლოდ საქმეზე კონცენტრირდება. და ეს ენერგია, მე ენერგიების მჯერა, თქვენზეც, მაყურებელზეც გადმოდის. მთელი ჯგუფი აკეთებს ყველაფერს თქვენთვის. გადასაღებ მოედანზე უდიდესი ენერგიის წყალობით ვივიწყებთ ყველაფერს და ვხდებით ის ადამიანები, ვის როლსაც ვასრულებთ. ვასახიერებთ ჩვენი გმირის იმ დღევანდელ ცხოვრებას ჩვენს პარტნიორებთან ერთად. შესაბამისად სტრესი, წნეხი, ადამიანების მიერ ჩვენი მისამართით წარმოთქმული ცუდი კომენტარები ქრება. ჰალილ, ძალიან საინტერესოა, ამ პროექტის მანძილზე დარწმუნებული ვარ საქართველოზე ნანუკას მეშვეობით ბევრი რამ შეიტყვე და
ისე შენგან იქნება საინტერესო, რა იცი ჩვენი ქვეყნის შესახებ და თუ იცი რამე სიტყვა, ან შეგიძლია შეიძლება ლაპარაკო. ან გინებად შეიძლება ასწავლო უკვე. გინებაც კი იცი. გადაცემა არაჩვეულებრივად გახსნა. ფაქტია, რომ პრაქტიკა აქვს. გურჯისტან ჰაკკუნა ნანა ნანას ჩამოსვლამდე ერთადერთი რამ რაც ვიცოდი, ნინო და ალი იყო. Идея. Нанас чамосулис შემდეგ რატომ ნანა გალიქთან შეხვედრას რამდენიმე სიტყვა მაგალითად გამარჯობა როგორ ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? და ვიცი რომ ქართულ სამზარეულოზეც მენია. კი, ძალიან გემრიელია. ნანას ყავს მეგობარი ნონა, რომელიც ჩვენთვის შესანიშნავ კერძებს ამზადებს ხოლმე. გამოვარჩევდი აჩმას და დია ხაჭაპური ყოველთვის განსხვავებულ კერძებს გვიმზადებს. მე მახსოვს რომ რაღაცა ცუდი სიტყვაც ასწავლა. ჯანდაბა, ჯანდაბა. ნანა ხშირად იყენებს სიტყვა ჯანდაბას, რადგან სცენარი საკმაოდ რთული და სტრესულია. ამ სიტყვას უკვე მეც ხშირად ვიყენებ და ნანაც სულიცინის. Every time. გაჩუმდი მევილა პარაკებ. აჰა. Like sound. ჩუმდი. მევილა პარაკებ. ესე მაჩუმებს ხოლმე. ხანდახან ესეც წერია ხოლმე სცენარში. ნანუკა ძალიან საინტერესოა, ვიცი რომ მანამდე ესე თურქული არიწოდი ხო ფაქტობრივად. აი როგორ შეძელი, ჩემთვის არის წარმოუდგენელი, აი როგორ შეძელი სერიალი. რო სამსახიობო დონეზე. არა, ხარო ჩვენ გველაპარაკება უკვე თურქულად ისეა გათავისებული ერევანო, ჩვენ გვეუბნება ხოლმე თურქულ. ხან სერიალი, ამდენი სერია, ნუ კინოსთვის კიდე რაღაცას ისწავლე. აი სერიალი, სულ ახალი ტექსტი, აი როგორ შეძელი. ესე იგი, თავიდან ახლა სულ არაფერი არ ვიცოდი მე ეგრე რო ვთქვა, ნამდვილად მოვიტყუებ, ესე წინადადებები 100%-დან 20% მესმოდა, მაგრამ ეს იმდენად მინიმალურია. ამ საქმეს როგორ ვაკეთებ, პასუხი არ მაქვს, იმიტომ რომ მეც იმდენად მიკვირს, როგორ შევძელი და როგორ მოვედი დღემდე, მართლა წარმოუდგენელი ამბავია, მაგრამ უფლისწყალობით, უფლის დახმარებით ალბათ. რაც შეეხება სწავლას, ენის პრაქტიკაა ყველაფერი, იმიტომ რომ დილიდან საღამომდე ირგვლივ მყავს სულ თურქი ადამიანები, რომლებიც სულ თურქულად ლაპარაკობენ და გინდა თუ არა იძულებული ხარ დაიმახსო რომ სიტყვები, წინადადებები სრულყოფილად საუბრობთ ხო ხარ რომ გითხრათ, ან სრულყოფილად მესმის ყველაფერი მეთქი ნამდვილად მოგატყუებთ, მაგრამ ეს დონე საკმარისია იმისთვის, რომ თავი გავართვა და გავართვა ჩემს საქმეს. აი ექსპრომტად მინდა გთხოვო, რომ რამე ფრაზა, არ ვიცი, სიტყვა, რასაც სერიალში თურქულად ნიშნავენ ხოლმე, ახაც გაიგო. Yaban. İnatçı keçi. Arao, რაღაცა შე. Ara, ara, გეყოფა, გეყოფა. Ara, ya yaban utkhari, kho? Şenits tu. A, chota vitsi. Ara, ara. რაღაცაზე უარი უთხრა. Ar utkhra uari. Aman utkhra, ro didi albatobit aman utkhra, ro mistvis utskhoa. რა რა არა არა ო ეს ართული თურქულია ხა ეს რო გავარქათ დაიას რა გადაკარა ო რა მაგრამ მეუთხე რა უთხე ხეცო ო ხო ეგ არის და და იმა რა გითხრა ინაჩი კეჩე ჯიუტითხა აა აი მე როგორ მომწოს ეგ სიტყვა როგორ არის ინაჩი კეჩე ინაჩი კეჩე მეთხა ვიცი რომ კუზუა კეჩე კეჩე. ეხლა მე უნდა დავსვა, ესე იგი, მთელი საქართველო რა თქმა უნდა ამ თქვენ სერიალს უყურებს, რა თქმა უნდა ჩემი ოჯახის და ყველაზე დიდი გულშემატკივარი. ჩემთანაც სულ ჩართულია. არის ბებია ჩემი და ეხლა მე მაინტერესებს, უნდა გადმოვცე მისი შეკითხვა, რატო არის ცუდხასიათზე სულ. ჰალილი. ჩემი პერსონაჟი პატარა იყო მარტო რომ დარჩა. სამი დედმამიშვილი ჰყავს. мама ხელებში ჩააგდა და მისი გარდაცვალების მიზეზი დედის საქციელი იყო. დედა мама მიატოვა და მდიდარ კაცს გაჰყვა ცოლად. იამანი ადრეული ასაკიდანვე იწყებს ფიქრს იმაზე, რომ ცხოვრებაში გზა თავად გაიკვალოს და ფსიქოლოგიური ტრავმიდან გამომდინარე ისიც იცის, რომ ქალებს არ უნდა ენდოს. მოდი, ვთხოვოთ სპეციალური ღიმილი ქაბატონს. პირველად იყო ღიმილი. და მამა რა სანტომია. ორა ხანმიჩინ, ვირ გილი. აი, გაგიჟდება. ჰაი ფლორა.
Halil, Floras Khachapurebi garantirebuli. Gaksakhatebuli chamo. Flora khanum da. Sentu as Khachapura pitsva. Chamodit film sakartveloshi da Flora gagiketebs Khachapuri. Da, ratkomda, madloba aseve minda utkhra praktikulat chveni gadatsemis tanatsamqvanebs, chvens uakhloes megobrebs, Nanukas da Halils da bolo ori kitkva mak. Როგორია Nanuka როგორც პარტნიორი და მეორე მთავარი კითხვა როდის გელოდოთ საქართველოში. ნანა ძალიან ძლიერი ენერგია აქვს. მოტივირებულია და თავის საქმესაც კარგად ასრულებს. რა თქმა უნდა სირთულეებიც ჰქონდა, რადგან ორი განსხვავებული კულტურის მქონე და ორ განსხვავებულ ენაზე მოსაუბრე ადამიანი ერთად შევიკრიბეთ და სულ სხვა სამყაროს ვასახიერებთ. გარდა ნანას ენერგიისა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ მას თავისი საქმე ძალიან უყვარდა და უნდოდა რომ ყველაფერი კარგად გამოსულიყო. მასში ხედავდი შეუპოვრობას, უდიდეს სურვილს და რითიც შემეძლო ვეხმარებოდი. ბევრი სირთულე ერთად გადავლახეთ. ნანას თავისი ენერგია პერსონაჟზეც არაჩვეულებრივად გადააქვს. მასთან მუშაობი ძალიან ბედნიერი ვარ. კარგია რომ ჩამოვიდა. მიხარია რომ გავიცანი. მიხარია რომ ეს ორი კულტურა ერთმანეთს გაეცნო. ჩვენ გელოდებით რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. საქართველოში როდის ჩამოვალ, მალე ჩამოვალ, რადგან ძალიან მაინტერესებს. თქვენ საქართველოს ენერგია გაქვთ ჩამოტანილი და ამას ძალიან კარგად გადმოსცემთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მომეწონა. შენც ჩემთვის განსაკუთრებული პარტნიორი ხარ. ეს ისედაც იცი. მადლობა ყველაფრისთვის. მიხარია რომ ხარ, მიხარია რომ არსებობ, მიხარია რომ გიცნობ. შენც მადლობა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, მადლობა ყველას, ვინც ხელი შეგვიწყო ეს დღეები აქ გაგვეტარებინა. იმ იმედით, რომ აქ კიდევ კვლავ დავბრუნდებით და დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, იგივე შემადგენლობით, ზუსტად ერთი კვირით მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. დროებით.